მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. ვისაც არ გამოგიწერიათ ტაროს არხი, გამოიწერეთ, რომ არ გამოგჩეთ აი ესეთი ტაროს საჯარო გაშლები, პირდაპირი ჩართვები და დილის პროგნოზები. მინდა შემოგთავაზოთ დღეს ასეთ თემაზე ტაროს გაშლა. ეხლანდელი სიტუაცია და თქვენი ნაბიჯები. ტაროს რჩევა. Sami varianti. Sami variantat gavshli. Ese igi, ekhlandeli situatsia. Tken tskhovebashi ra situatsiashis imqopebit da ramdenat sor nabijebs dgamt. Ai am situatsiashi. Vnakhot aba shevekitkhot. Pirveli variantistvis. Pirveli variantistvis zogadat strafi pasukhi. Visat ar gamogitseriat taros arxi, gamoitseret kidev ertkhel vimeoreb, rom ar gamogchet ai eseti sajaro gashlebi da pirdapiri chartvebi. Sadats sashvoleba mogetsemat pirdapir chetshi dasvat, dasvat erti shekitva taros. Kho, ekhla mimdinareobs ese igi video chatsera sam variantat. Vedeți რომ vedeți რომ შეცდომების გარეშე ჩავწერო ეს ვიდეო და არ დამჭირდეს მონტაჟი. Თქვენს თვალწინ ამოვიღებ არკანებს, თქვენს თვალწინ როგორც პირდაპირ ჩართვაში ხდება ხოლმე. Ესე იგი, ტარო გაიშლება სამ ვარიანტად. Ტარო გაიშლება სამ ვარიანტად ასეთ თემაზე. Ეხლანდელი თქვენი სიტუაცია, თქვენი ნაბიჯები, რა ნაბიჯებს დგამთ. Რამდენად სწორია ეს ნაბიჯები, თქვენი გადადგმული ნაბიჯები. Ტაროს რჩევა, სამ ვარიანტად გაიშლება ტარო. Სწრაფი პასუხი, პირველი ვარიანტისთვის. Თქვენი ეხლანდელი სიტუაცია, როგორია ვნახოთ აბა. Პირველი ვარიანტისთვის. Პირველი ვარიანტისთვის, თქვენ ხართ ძალიან სუფთასულის ადამიანი, ძალიან მიამიტი ადამიანი, ძალიან მიმდობი ადამიანი და ვნახოთ აბა ამ მიმდობ ადამიანს როგორი სიტუაცია აქვს ახლა ცხოვრებაში. Ვნახოთ რა ხდება მის ცხოვრებაში. Პირველი ვარიანტი. Დაჩით ვიდეოს ბოლომდე. Შეიძლება რაღაც ისეთი ინფორმაცია წამოვიდეს, ან შეიძლება მთლიანად მთელი ვარიანტი რეზონირდეს თქვენთან მიმართებაში. Ისე რომ დარჩით ვიდეოს ბოლომდე და მიყურეთ. Თანადა გავიწყდეთ ვიდეოს და ლაიქება, მოწონება, ეს მადლიერება უცილებელია ტაროსთვის, თქვენთვის, ჩემთვის და ტაროს არხის წარმატებისთვის. Ესე იგი პირველი ვარიანტისთვის. Როგორ ხედავს სიტუაციას ლენორმანი თქვენ ცხოვრებაში, ეხლანდელ სიტუაციას? Ეხლანდელ სიტუაციას როგორ ხედავს თქვენ ცხოვრებაში ლენორმანი? ზოგადად ვსაუბრობ ყველაფერზე. Ეხლანდელ სიტუაციას როგორ ხედავს ლენორმანი პირველი ვარიანტისთვის გაშლა. ტარო გაიშლება სამ ვარიანტად. პირველი ვარიანტისთვის. ეხლანდელი სიტუაცია თქვენ ცხოვრებაში. Როგორ გყოვდებით ჩემო კარგო? Როგორ გყოვდებით? Გონიათ რომ თქვენ აი ეს ურთიერთობა არის ძალიან სერიოზული, რომ ჩაფიქრებული პიროვნება თქვენზე სერიოზულად ფიქრობს. Გინდათ გაჩვენოთ? Გინდათ გაჩვენოთ? Აი ნახეთ. Აი ნახეთ ბედნიერება, რომელიც თქვენ გონიათ რომ ესე დაუჯახებით გაგრძელდება და დაუჯახებით დაგვირგვინდება. თქვენი პარტნიორი სულაც არ ფიქრობს მასე, სულაც არ არის მასე განწყობილი, რომ ეს ურთიერთობა აი ასეთნაირად განვითარდება. თქვენი პარტნიორი არის ძალიან მერყევი. ვერ გადაუწყვეტია როგორ იყოს ეს ურთიერთობა, გააგრძელოს თუ შეწყვიტოს. Არის შეუმდგარი პიროვნება, არამყარი პიროვნება. არ გააჩნია მას ღრმა გრძნობა თქვენს მიმართ. აი თქვენ ისევ
ესეთი მიამიტი გოგო ამოვიდა, როგორც დიდლა ნორმანში. ესეთი მიამიტი გოგონა, რომელსაც უყვარს სიცოცხლე, რომელსაც უხარია სიყვარული და რომელსაც უნდა რომ უყვარდეს ადამიანი, მამაკაცი. Ხო. Აი აქ ჩანს ყვავილების თაიგული. Ყვავილები, ანუ ეს მოგახსენებათ, ნახეთ, მოკრეფილი ყვავილებია, რომელიც დიდხანს არ ცოცხლობს. Ბედნიერება სიხარული, რომელიც სამწუხაროდ ხანგრძლივობას მოკლებულია. Მოდით ვნახოთ ახლა ტარო რას გირჩევთ თქვენ. Ესე იგი, აქ გამოჩნდა პირადი ურთიერთობა, პირდაპირ, აი, პირადი ურთიერთობა გამოჩნდა. Მოდით ტარო რას გირჩევთ თქვენ ამ ურთიერთობაში. Რა ნაბიჯები უნდა გადადგათ? Იქნებ სულაც საჭიროა, რომ გახვიდეთ ამ ურთიერთობიდან, ხო? Იქნებ საჭიროა. Ვნახოთ აბა რას გირჩევთ. Მიმდინარეობს ვიდეო ჩაწერა, რომელიც აიტვირთება დღესვე. Ზიგი, რას გირჩევთ ტარო თქვენ? Რას გირჩევთ? Ურთიერთობა არის კარმული. Ეს არის თქვენი გამოცდა ერთგვარი, სამყაროდან ეს არის თქვენი გამოცდა და ვნახოთ აბა როგორ ჩააბარებთ თქვენ ამ გამოცდას. Ჩანს წერილი მიწერ-მოწერ ამ პიროვნებასთან და დახურული ინფორმაცია. Ვნახოთ აბა, ვნახოთ აბა თქვენი ურთიერთობის განვითარების პერსპექტივა. თქვენ ურთიერთობის განვითარებას ძალიან დიდი რაღაცა ეწინააღმდეგება. აბა მოდით ეს წინააღმდეგობა რასთან არის დაკავშირებული? ვისთან არის დაკავშირებული ეს წინააღმდეგობა? თქვენთან, თქვენ ორთან. Ეს ადამიანი ვერ წყვეტს ამ ურთიერთობას. Მოდით ნახოთ აბა. ეცეთ რა მაინტერესებს მე? Მე მაინტერესებს ამ ეს პიროვნება თვითონ, ეს პიროვნება როგორია? ეს პიროვნება როგორია? პირველი ვარიანტისთვის მაინტერესებს, რა არის ამის თანა, რომ ვერ გადაუწყვეტია ანიქით ანაქით, ხო, ურთიერთობა. აბა ვნახოთ. პიროვნება მაინტერესებს. კენი ჩაფიქრებული პიროვნება. Შეიძლება ეს ინფორმაცია ყველაზე არეზონირდეს. Მე ამის გარანტიას ვერ გაძლევთ, რამდენადაც ეს არის საჯარო ინფორმაცია, ეს ხომ არ არის პერსონალური. ეს არის საჯარო ინფორმაცია და ვიღაცაზე რეზონირდება და ვიღაცაზე არა. Ასე რომ პრეტენზია ნუ გექნებათ შემოკარგო, რომ არა, ჩემზე არ რეზონირდა და ეს რა თქვი და რას სხვაგან ხარ და ვიცით რა არის, თუ თქვენ გინდათ პერსონალურად გაშლა, მაშინ პერსონალურად გაშალოთ. Და თუ არა და მაშინ მოусმინეთ საჯარო გაშლებს. ესე იგი, პირველი ვარიანტისთვის მე მაინტერესებს ამ პიროვნების გაგება. ვინ არის ეს რა პიროვნება, ნახოთ აბა. ნახოთ, იქნებ თქვენ არიცით, იქნებ თქვენ ბოლომდე არიცნობთ ამ პიროვნებას, ნახოთ. პიროვნება, რომელიც ფიქრობს ამ ურთიერთობაზე, რა გააკეთოს, რა ქნას. მაგრამ არის რაღაცა ხელი შემშლელი ფაქტორები, ამ პიროვნების ხასიათი. ხასიათი, რომელიც უშლის ხელს, რომ აი ამ ურთიერთობას შეძინოს უფრო მეტი სითბო, უფრო მეტი პოზიტივი. პრობლემა არის ამ პიროვნებაში. ხომ გესმით? Problema are am pironeș. Ყველა ფერს აფუჭებს ეს მისი ხასიათი. Მოდით ნახოთ აბა, ხომ არ არის მაგიური ზეგავლენის ქვეშ ეს პიროვნება. Აბა ნახოთ. არ. Ара, ბუნებრივად არის ესეთი. Убрауд რაღაცა პრობლემები ჩანს, რაღაცა ფინანსური პრობლემები ჩანს, თავისი საკუთარი და ცოტა არ იყოს აი ეს უფუჭებს ხასიათს და აი ამ განწყობას. Რამდენადაც ეს არის საჯარო გაშლა, ტაროს კარტი ითხოვს კიდევ ინფორმაციის ამოღებას, ინფორმაციის გაგრძელებას, მაგრამ მე კიდევ ორი ვარიანტი მაქვს გასაშლელი. ეს არის საჯარო გაშლა. Შეგახსენებთ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა,
Da mireket, WhatsApp-ze, Viber-ze, ჩემი ტელეფონის ნომერია 599577343. Ვიმეორებ ნომერს 599577343. Მეორე ვარიანტისთვის. Თქვენი არსებული სიტუაცია, როგორ ხედავს ლენორმანი? Მეორე ვარიანტისთვის, თქვენ არსებულ სიტუაციას, როგორ ხედავს ლენორმანი? Ra situația, ra situația s-a înghițit cu un șef zoleva, rana bicepis ca dat cum a ghițit, dar v-am nahot da, n-aram din at sor na bicep stgant. V-am nahot. Pirvele variante, pirat urtil tobe ptanda ca și repitam o vida informația, v-am nahot meore variante, rasanda ca și repitic neva, dar cit video spolum de șeile pe este host kvent vis. V-am nahot, acas partniurtan urtil toba amodis. Partnerul ურთიერთობა. Კიბატონო, აქაც ვერ გადაუწყვეტია პიროვნებას, ვერ გადაუწყვეტია, ნახეთ, ვერ გადაუწყვეტია პიროვნებას, რა გააკეთოს, როგორ ესა როგორ მოიქცეს, თუმცა სტაბილურია ეს ურთიერთობა. Თუმცა სტაბილურია, აბა ნახოთ, შემდეგ განვაგრძოთ. Შემდეგ განვაგრძოთ თქვენ ამ სიტუაციაში. Tu n-am situația și abia vă nahot, tu e nicăți nu avea pe misi, căți nu avea pe meure variante istuis. Sigi meure variante istuis, aris pirati urtier to bebi. Sigi dzirita dat, adamianips a intereset pirati urtier to bebi. Zagorarian adamian bi monatrebule bi, siguarulsta, harmonias aiam, საცეკვარულ ურთიერთობებში. Aha, მეორე ვარიანტისთვის. Მეორე ვარიანტისთვის ამოვიდა ასეთი სიტუაცია. Აქამდე ჩვენივრად მიდიოდა ყველაფერი ძალიან კარგად, მშვიდობიანად. Მაგრამ რაღაცა ეს საფრთხე კი არა, რაღაცა დაბრკოლება იქნება თქვენს ურთიერთობაში. Თქვენს სტაბილურ ურთიერთობას რაღაცა აბრკოლებს. Რაღაცა, აბა ვნახოთ. Nahot raris es, nahot, nahot, nahot raris es, tkven stabilul urtiertobas rabuljebs da raqovnebs. Nahot, chemo kargeba. Ragatsa informatsias igebt. Vigatsiskan tu sheliba am pirovnebiskan. Sheliba am pirovnebiskan igebt ragatsa srap informatsias. Rats ძალიან უარყოფითად იმოქმედებს თქვენზე. Მოდით ვნახოთ აბა თქვენი ურთიერთობის პერსპექტივა. Მეორე ვარიანტში თქვენი ურთიერთობის პერსპექტივა. Ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. Ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. იცი რა, ეს ურთიერთობა კიდევ გაგრძელდება. Გაგრძელდება და ხანისე იქნება და ხანასე, ხანისე, ხანასე. Gzel periodepse, arosmi arfșli, randinatat, racopro dit periodepse išleba, mitopro didia, arasori informația. Hoda, aiehlandeli, estveni uti, tobačans, aiase, han, ikitariza, hanaket, modit, kveni nabidžep, nahotaba, am razgirčert aro, am uti, tobači darčinas tu, kasvas. Raz ghirčevt daro, am urtiertobaši darčinas tu gasvlas. Raz ghirčevt daro. Modit aba, čuens Lenorman šedeg, itxot dit Lenormans. Raz ghirčevt daro, am urtiertobaši darčinas tu gasvlas. Romeli variantic rezonirdeba tkventan mimartebaši, a isikneba tkventuis. Tkventuiton ve mihutebit, romeli variantic upro ahlos ikneba tkventan. Tkventuiton mihutebit. Aba tkveni nabidžebi vnahot, da darčina tu gasula am urtiertobidan, aba vnahot. Ekhlad nahet ra khteba, es aris arkani, romelits nishnavs tu darčebit, ragatsa ragatsisgan unda, ragatsebze tvali unda dakhuchot, ragatsebi unda sheitsvalos am urtiertobashi, an meore variantia, rom sertot gakhvidet am urtiertobidan, gesmit? Ai eseti informatsia amovida. Anunda șețvalut ragața amurtiertobași, imisatvis rom,
serioză urtiertobat ჩამოყალიდეს, გესმით, მაგის თქმა მინდა, serioză urtiertobat, თორე, ხანისე და ხანასე დიდხანს გაგრძელდება, აი რო იტყვენ თქვენს ნერვებზე იმოქმედებს, აი ეს urtiertoba. Mă gândi că s-a gebat auxeni. Da, dacă ce mesame varianti, da, dacă ce aram din ițuti, ho, cât hot mețuti av sau propt. Ho, mesame varianti. Mesame varianti stuis, esegi, išleba daro, mesame varianti stuis ehlat, gani ehlandeli situație, da, tkveni nabidžebi, ranabidžebi undat gadat gad, daro srčeva. Mesame varianti stuis. Taro ishleba sam variantat, ez ari mesame varianti. Aba vnahot, tkven ekhlandeli situatsia. Ra situatsiashi imqopebit. Tkvenieri, bednieriba, samparosdan akhlos qopna. Vnahot aba, vnahot, ras nishnavs es. Vnahot. Rasan dakavshirebit amovida es. Asta da ca și revit am ovita. Tkveni situația, ba, tkven da i situația, rașiți im opepit. Mesame variante ișile, ba. N-am duilat, n-am duilat gans de bis periodic, n-am duilat gans astelis periodic, în periodic gadihat, tkven ehla. Ივილიანი პერიოდი, დეპრესიული პერიოდი გაქვთ, მაგრამ თქვენ ხართ პიროვნულად ძლიერი და ნუ გეშინათ ყველაფერი კარგად იქნება. Მოდით რა მთავრდება თქვენ ცხოვრებაში ახლა? Რა მთავრდება? Რაღაცა მთავრდება და რაღაცა იწება. Ეს ხო ბუნებრივია, რაც მთავრდება იქვე რაღაცა იწება. Ახალი სხვა სახით. Აი ნახეთ, ახალი ახალი ამბავი, ახალი სასიხარულო და ისეთი ამბავი შეიძლება ეს ურთიერთობაც იყოს. Რაღაცა სტაბილური იქნება, გესმით, სტაბილური და კარგი. Აი რაღაცა ბედნიერების მომტანი, რაც ჯერ არ ვიცით. Აი კიდევ წერილიც ამოვიდა და წაუკითხავი ინფორმაცია, რომელიც ჯერ არ ვიცით. Აი რაღაც ძალიან კარგი, რაღაცა კარგი შემოდის თქვენ ცხოვრებაში. Ეხლა, ეხლა არის ძალიან დამძიმებული სიტუაცია თქვენთვის ძალიან. Ძალიან მტკივნეული, ძალიან დამძიმებული, ძალიან ცრემლიანი. Და ეს ყველაფერი მთავრდება, კიდევ ვიმეორებ და ამის მერე იწყება რაღაცა ძალიან კარგი ბედნიერება და კმაყოფილება თქვენი. Აი ნახეთ. Თაიგული თაიგულზე ამოდის. Და მოდით აქვე აბა ვნახოთ ორაკულს როგორი დიდ ორაკულს როგორი პასუხი ექნება, როგორი მომავალი გელოდებათ. Თქვენი გადადგმული ნაბიჯები რამდენად მართალია? Ramdenat storia tkveni gadatmuli nabijebi, aba vnahot. Ramdenat stor nabijebs dgamt tkven. Tkven chota informacia, rogor amboben khome, enis amqoli. Chota enis amqoli khart tkven, tkvenze mokmedebs informacia, ragats nebismieri informacia gaachnia rogor getqvit adamiani. Gesmit, ai advilat შეიძლება წამოეგოთ თქვენ ანკესზე. Ესეც თქვენ ამოხვედით რაღაცა სტაბილურ სიტუაციაში. Ხო, ну ზოგადად მართლა კარგი, კარგი ინფორმაცია ამოვიდა თქვენ, აი ნახეთ სტაბილურობა. Da, სიკეთე და სიხარული და პატარა ლენორმანში ხომ ძალიან კარგი ბედნიერება მორის პირდაპირ თქვენკენ. Გაჩვენოთ? Აი. Აი ნახეთ, ინფორმაციას იგებთ, რაღაც სასიხარულო ინფორმაციას და აი ბედნიერება სიხარული კმაყოფილება თქვენი. Da, tan stabiluri ikneba. Idzit, stabiluri ikneba. Ai es, rats gelit tkven. Da, ehlandeli situatsia esunda, amas gadalakhavt. Gadalakhavt tkveni mtkitse khasiatit. Kho, ai eseti iqo es sami varianti chemokargebo. Dghevandeli dghis
დილის პროგნოზი არ ჰქონია. მოგაკელით დღეს ეს ინფორმაცია, რისთვისაც ბოდიშს გიხდით პრობლემების გამო. Ai ესეთი იყო ჩვენ ჩემო კარგებო, ჩემი არქის გამომწერებო, ჩემი არქის სტუმრებო, დღევანდელი ინფორმაცია და ჩვენ ვისაუბრეთ ეხლანდელი სიტუაცია, რა სიტუაციას გადიხართ, თქვენი ნაბიჯები, რა ნაბიჯებს დგამთ, რამდენად სწორია ეს ნაბიჯები თქვენთვის და ტაროს რჩევები. Ai ჩემო კარგებო, ai ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი საჯარო გაშლა. Ფიქრობ, რომ ამ ვიდეოს არ დასჭირდება მონტაჟი, რაც იყო ეს იყო, თქვენს თვალწინ ამოვიღე არკანები და რა ინფორმაცია წამოვიდა, აი ეს გითხარით. Მინდა გისურვოთ ბედნიერება და ლაიქეთ ვიდეო ქვემოთ, ვიდეოს ქვემოთ და ლაიქებაზე დააწყაბეთ, ეს არის მადლიერება, რომელიც უნდა გამოხატოთ აუცილებლად ტაროს მიმართ, ეს მადლიერება არის საჭირო თქვენთვის, ტაროსთვის, ჩემთვის და ტაროს არხის წარმატებისთვის. Შეგახსენებთ, ვისაც პერსონალურად ტაროს გაშლა მოესურვება, დამირეკეთ WhatsApp-ში, Viber-ში ან Messenger-ში და თქვენთვის გაიშლება ტარო. თქვენ დასვათ შეკითხვებს და მიიღებთ კონკრეტულად აი იმ შეკითხვებზე პასუხებს ტაროდან. გისურვებთ ბედნიერებას, წარმატებას და ღვთის ფარველობას. მომავალ შეხვედრამდე.